გურჯაანში წითელა შემთხვევები დაფიქსირდა. ექიმები არ გამორიცხავენ, რომ კოვიდის მსგავსად დაავადება სწრაფად გავრცელდეს. მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე 2 შემთხვევა გამოვლინდა. ორივე ინფიცირებული აუცრელია და ისინი თბილისში იყვნენ დასაქმებულნი. გურჯაანის ჯანდაცვის სამსახურის ინფორმაციით, ერთი მათგანი მკურნალობას ჯო ჰოსპიტალსის ბოქსირებულ პალატაში გადის, მეორე კი დედაქალაქში საკუთარ ოჯახში გამოჯამთელდა. სპეციალისტების განმარტებით, საქართველოში ვირუსის მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება, განსაკუთრებით რთული ვითარება კი სამცხე-ჯავახეთსა და თბილისშია. მედიკოსები წითელა სტატისტიკის მატებას რეგიონებში აღდგომის დღესასწაულის შემდეგ ელოდებიან. ჯამთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, ევროპაში 2024 წელს წითელას 127,000 შემთხვევა დაფიქსირდა და 1997 წლის შემდგომ ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. წითელა ეს არის ძალიან გადამდები დაავადება, კონტაგიოზური ინდექსი, ანუ გადამდებლობა არის 100%-იანი თუ ადამიანი არ არის აცრილი, ან არასრულად არის აცრილი. გურჯაანის მუნიციპალიტეტში ამჟამად აპრილის თვეში დაფიქსირებულია მხოლოდ ერთი შემთხვევა, რომელიც შემოტანილია თბილისიდან. ეს პიროვნება ეწეოდა საქმიანობას, თავის კერძო საქმიანობას ეწეოდა თბილისში, იქ დაინფიცირდა და ჩამოვიდა მშობლებთან უკვე ინფიცირებული, რომელიც მოთავსდა გურჯაანის ჯო ჰოსპიტალის ბოქსირებულ განყოფილებაში. ამ წუთში იქ არის მოთავსებული ბოქსირებულ განყოფილებაში და უტარდება სათანადო მკურნალობა. მედპერსონალიც შესაბამისად შეიარაღებულია ისე, რომ არ დაინფიცირდნენ. მეორე შემთხვევაც იყო, რა თქმა უნდა, ეს იყო მარტის თვის ბოლოს, მარტის თვეში არსებული წითელაც იყო თბილისში დაინფიცირებული. ეს იყო, მაგრამ იქ ცხოვრობდა ცოლ-შვილი, რომლებიც იყვნენ ვაქცინირებული. მიუხედავად იმისა, რომ უვლიდნენ პაციენტს, არც ერთი არ დაინფიცირდა. ინფიცირება ხდება იმ შემთხვევაში, თუ არის არასრულად აცრილი ან აუცრელი. ამიტომ უნდა ავიცრათ, ეხლა არის ეპიდსიტუაცია ძალიან რთული, იმიტომ რომ წითელას ერთი შემთხვევაც კი ითვლება ეპიდაფეთქებად. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, ჯანმოს მონაცემებით, ადამიანებში არ გვექნებოდა ამდენი გულის დაავადებები, თუ არა გადატანილი წითელას შემთხვევებიო. ანუ იმდენად აზიანებს გულის კუნთს, ისე ხშირად იწვევს მიოკარდიტებს, გულის კუნთის ანთებას და სხვა ძალიან ბევრ სხვა გართულებებსაც, რომ აუცილებელია თავი დავიცვათ ამ დაავადებისა.